როგორ შეიძლება საინვესტიციო გარემო საქართველოში საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ გადახედავს თუ არა საერთაშორისო სავალუტო ფონდი საქართველოს ეკონომიკურ ზრდისა და უმუშევრობის პროგნოზს? გავლენიანი საერთაშორისო ორგანიზაციის შეფასებას მთავრობის წევრები არ ეთანხმებიან, რას პასუხობს ნოდარ ხადურს ფონდის მუდმივი წარმომადგენელი? აზიმ სადიკოვი პირველ კომენტარს სპეციალურად ქრონიკისთვის აკეთებს. სავალუტო ფონდის წარმომადგენელს სანდრო ჯუფალაკიანმა მოუსმინა. შვიდი საპრეზიდენტო კამპანია და არჩევნები. 27 ოქტომბრის შემდეგ ინვესტორთან ნდობა საქართველოს მიმართ შესაძლოა გაიზარდოს. თუმცა საერთაშორისო სავალუტო ფონდის მუდმივი წარმომადგენელი აზიმ სადიკოვი სხვა ფაქტორებზეც მიუთითებს. Elections, right? რა თქმა უნდა, ნებისმიერი არჩევნები ინვესტორებისთვის არასტაბილურობის ელემენტს შეიცავს. ასე იყო საპარლამენტო არჩევნების შემთხვევაშიც, მაგრამ არჩევნების გარდა გასათვალისწინებელია სხვა გარემოებებიც, მაგალითად პრემიერ-მინისტრის სავარაუდო გადადგომა. საერთაშორისო სავალუტო ფონდი საქართველოსთან დაკავშირებით ნეგატიურ პროგნოზს სავარაუდოდ წლის ბოლოს გადახედავს. საუბარია ძირითადად უმუშევრობაზე. ფონდი მიმდინარე და მომავალ წელს მაჩვენებლის გაზრდას ვარაუდობს. როგორ უნდა გაიზარდოს უმუშევრობა, როდესაც 100-ზე მეტი პროექტი დაფინანსებულია, ასე რომ ვთქვა და უახლოეს მომავალში ახალ სამუშაო ადგილებს მივიღებთ. ეთქობა რაღაც არასწორი ინფორმაცია აქვს. აბსოლუტურად მოულოდნელი იყო ეს პროგნოზი, არამხოლოდ ჩვენთვის, არამედ სავალუტო ფონდის ბევრი ხელმძღვანელისთვისაც, განსაკუთრებით უმუშევრობის ნაწილში და მე სრული პასუხისმგებლობით გეუბნებით, არანაირი არც ფაქტობრივი, არც ლოგიკური დასაბუთება ამ პროგნოზს არ გააჩნია. აზიმ სადიკოვი მთავრობის წევრებს პასუხობს და მათ შეფასებებს ნაწილობრივ ეთანხმება. ფინანსთა მინისტრმა განაცხადა, რომ ამ თემაზე კონსულტაციები არ გამართულა და სავალუტო ფონდი ამ მაჩვენებელს გადახედავს. იყო თუ არა დაშვებული რაიმე შეცდომა? Unemployment for the next year. წლის ბოლოს უმუშევრობასთან დაკავშირებით იქნება უფრო ნათელი სურათი. გვექნება 2013 წლის მონაცემები, ასევე მთლიანი შიდა პროდუქტის სტატისტიკა. ფინანსთა მინისტრის კრიტიკას უმუშევრობის გაანგარიშების მეთოდოლოგიასთან დაკავშირებით ნაწილობრივ ვიზიარებთ და მზადვართ მის დახვეწაზე ვიმუშაოთ. ასეთი პროგნოზის გაკეთება ზოგადად საკმაოდ ძნელია. ეს არა მარტო საქართველოს, არამედ განვითარებულ ქვეყნებსაც ეხება. 260 მილიონი დოლარი საქართველოს მომავალ წელს საერთაშორისო სავალუტო ფონდისთვის ამ თანხის დაბრუნება მოუწევს. სადიკოვის ვარაუდით ქვეყანას ამის გაკეთება არ გაუჭირდება. წელს მთლიანობაში თბილისმა უკვე დაფარა ძველი დავალიანების დიდი ნაწილი.